მე ვარ ნინი გოგიჩაიშვილი, 19 წლის ფილისტა. ნინის მშობლები მის ყველა ახირებას მხარს უჭერენ. დიახ, ხარაფის არ მიშლიან, იმიტომ რომ ის უხარიათ, რაც მე მიხარია. მაგალითად, მოტოციკლეტი მინდოდა და აუს. ეს ბაშბატონი არის ნინძა, სახელი ჯერ არ აქვს. მამა ჩემიც ბაიკერია კი. მამა ჩემო მასწავლა ბაიკის სტარებაც, ყველაფერი მანქანის სტარებაც, რაც ყველაფერი მამა ჩემო მასწავლა. ავარია მომევიდა მარტში. არ შემშინებია, ჩაულებრივად პირიქით რაც რომ მალე დავსდოდი, უკეთეს იყო, მაგრამ მამა ჩემი არ მიკეთებდა სპეციალურად რომ არ დამზარიყავ. მაგრამ დაუჯექი მაინც мама. ნინის ბევრი რამ იტაცებს და თვლის რომ მისთვის შეუძლებელი არაფერია. ბევრი ჰობი მაქვს ძალიან. უკრავ გიტარაზე, მღერი, სკეიტბორდით ვიყავი რამდენიმე წელი გატაცებული. ახალს ყველაფერს მარტივად ვითვისებ. ნინის გატაცებებს შორის ცეკვას ერთ-ერთი მთავარი ადგილი უკავია. როცა ცეკვა, არ ვიცი, მაგით გამოვხატავ ყველაფერს, რასაც გძნობ. ჰიპ-ჰოპი ძნელი ჩემთვის არაფერი არ არის. პროექტში მინდა რომ ჩემი თავი გამოვცადო სხვადასხვა სტილებში და წყვილთან მუშაობაში. გამარჯობა. შემოსვლა კარგი იყო. რა გინდა ახლა მე რომ შეგაფასოთ ან? აა, ანუ თქვენ ჩემი შვილის ახში აღარ მიმიშოს, მე რომ რამე ავიუთხრა. აა. ჩაურთეთ ბოს მუსიკა. დაკირას ფიქრობს ჩემი კოლეგები რას ფიქრობენ, მაგრამ აი ფაქტი არის რომ ძალიან როგორი ენერგია უყვარს გოგოს. იმ დონეზე кайფობ, როდესაც ეკვავ მაპატია თავს იწუხს ზაქს უყვარს და თუტას. აი ყველაზე ძალიან რაც მიყვარს რა, როდესაც ხედავ მოცეკვავე თავისივე ცეკვით, რომ ძალიან დიდ სიამოვნებას იღებს. მე მაგრად მომწოხარ მაგარი გოგო ხარ. მადლობა დიდი. ძალიან ორიგინალური გოგო ხარ, ჩვენ არ გყავს ბევრი შენაირი მონაწილეები. მე მომეწონა ძალიან. შეიძლება რაღაც მომენტებში ცოტა ზედმეტი მომეჩვენა ეს ახის მიმიკები, მაგრამ იმდანაც შეხედი მე მგონი ამ იმაში, რომ რასაც გრძნობდი ეგ იყო. ხო, მთავარია რომ გულიდან მოდიოდა, ხო? თავიდან ფიქრობდი, შეიძლება თუ არა ეს გოგო სხვა სტილში ცეკვას, მაგრამ ისეთი ელემენტებიც გვაჩვენე, რომ მე შენ წარმოგიდგინე სხვა სტილშიც. მე ყველაფერში წარმოგიდგინე. მადლობა დიდი. მადლობა. ეს შესრულება იყო ცოტა სხვანაირი. მინდა გითხრა რომ ეს ჰიპ-ჰოპი იყო ცოტა სხვანაირი, იყო რაღაც თითქოს ჩემთვის რაღაც ტიპიური ჩანდა. და შემდგომ რაღაცა ის ჯაზის ელემენტები შემოვიდა ცეკვაში. მე უკვე ვიფიქრე რომ შეიძლება ამ ადამიანთან მუშაობა და შეიძლება აი ამ გამონაკლისის დაშვება.
სიმართლე გითხრა, რაღაც უფრო ბიჭურად გამოიყურები, მაგრამ მე გამოვიყურები უფრო რაღაც გოგოსავით, მაგრამ სულ არ მაინტერესებს. ესეთები ვარ ჩვენ. მე მაგალითად წინააღმდეგი არ ვარ, რომ შევიცვალო ჩემი თავი. შენ თუ ხარ წინააღმდეგი ამ? არ უნდა შეაფასო ადამიანი პირველი ნახვით. Like to put costumes, different costumes. რომ ხომ ეს ერთი ის ლუკი აქ კონდეს. ახა ხო და ამას თქვა რომ პირველი ნახვით არ უნდა შეაფასოთ გოგო. ანუ შემიძლია კიდე რა შემიძლია. So what I think Chense Gidia Tsekwa is coming. Because right. I think she's going to the next level. ჩააწია, შემდეგ ეტაპზე გადასული. მე ვარ ნინი გოგიჩაიშვილი, 19 წლის თბილისიდან. ნინის მშობლები მის ყველა ახირებას მხარს უჭერენ. მე ახარაფერს არ მიშლიან, იმიტომ რომ ის უხარიათ, რაც მე მიხარია. მაგალითად მოტოციკლეტი მინდოდა და ყავს. ეს ბაჟბატონი არის ნინძა, სახელი ჯერ არ აქვს. მამა ჩემიც ბაიკერია კი. მამა ჩემო მასწავლა ბაიკის ტარებაც, ყველაფერ მანქანის ტარებაც, რაც ყველაფერ მამა ჩემოს. ავარია მომევიდა მარტში. არ შემშინებია, ჩაულებრივად პირიქით რაც უფრო მალე დავჯდოდი, უკეთეს იყო, მაგრამ მამა ჩემი არ მიკეთებდა სპეციალურად, რომ არ დამჯდარიყო. ჯეკი მაინც мама ნინის ბევრი რამ იტაცებს და თვლის რომ მისთვის შეუძლებელი არაფერია. ბევრი ჰობი მაქვს ძალიან. უკრავ გიტარაზე, მღერი, სკეიტბორდით ვიყავი რამდენიმე წელი გატაცებული. ახალს ყველაფერს მარტივად ვითვისებდა. ნინის გატაცებებს შორის ცეკვას ერთ-ერთი მთავარი ადგილი უკავია. როცა ცეკვა, არ ვიცი, მაგით გამოვხატავ ყველაფერს, რასაც გძნობ. ჰიპ-ჰოპი ძნელი, ჩემთვის არაფერი არ არის. პროექტში მინდა რომ ჩემი თავი გამოვცადო სხვადასხვა სტილებში და წყვილთან მუშაობაში. გამარჯობა. შემოსვლა კარგი იყო. რა გინდა ახლა მე რომ შეგაფასოთ ან? აა, ანუ თქვენ ჩემი შვილის ახში აღარ მიმიშოს, მე რომ რამე ავიუთხრა. ჩაურთეთ ბოშ მუსიკა. იმ დონეზე кай ფოფროსაც ეკავ მაპატიათ ამ სიტყვაში ზაქს უყვარს და თუტას აი ყველაზე ძალიან რაც მიყვარს რა როცა ვხედავ მოცეკავე თავისივე ცეკვით რომ ძალიან დიდ სიამოვნებას იღებს მე მაგრად მომწო ხარ მაგარი გოგო ხარ მადლობა დიდი
ძალიან ორიგინალური გოგო ხარ, ჩვენ არ ყავს ბევრი შენაირი მონაწილეები. მე მომეწონა ძალიან. შეიძლება რაღაც მომენტებში ცოტა ზედმეტი მომეწონა ეს ახის მიმიკები, მაგრამ იმდანაც შეხედი, მე მგონი ამ იმას, რომ რასაც გზნობდი ეგ. ხო, თავარია რომ გულიდან მოდიოდა, ხო? თავიდან ფიქრობდი, შეძლებს თუ არა?